როგორ შეიძლება სახლიდან გაუსვლელად ამდენი ფულის გამომუშავება, ასეთი კარიერის შექმნა, ასეთი წინსვლა, ცხოვრების შეცვლა, როგორ შეიძლება ეს დაუჯერებელი არის და მე არ მჯერა, კი, კარგია მოსასმენად, მაგრამ იმიტომ არ მოვალ გრინვეიში, რომ ეს არის მათღვარა ფეიკი და მე თქვენი არ მჯერა. აი ასეთი SMS-ი შემომივიდა და აი ამ SMS-მა ძალიან მატკინა გული, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება, აი ვინც მიცნობს იცის და ვინც არ მიცნობს, ეხლა იმათ გასაგონად ვიძახი. მთელი ჩემი ცხოვრება მიცხოვრია გულწრფელად, ჰალალად, არასოდეს არავინ არ მომიტყუებია, არ განმისჩია არავინ, ვცდილობ ყველა შემთხვევაში, ეხლა თლათ უცოდველიც არა ვარ ისეთი, რომ თქვა, რომ არავინ არ განმისჩია, ეს სისულელეა, ყველა ადამიანები ვართ ცოდვილებით, მათ შორის მეც, ხო, მაგრამ ყველა შემთხვევაში გული არავისთვის არ მიდგენია, არც არასოდეს არავისთვის არაფერი არ დამიშავებია და მით უმეტეს არავინ მსგავსი ტყუილი არასოდეს არავისთვის არ მithქვია. ეს ტყუილი არ არის ჩემო ქალბატონო, ეხლა ამ ქალბატონის გასაგონად მინდა ჩავწერო ეს ვიდეო, მაგრამ ზოგადად მინდა რომ ყველამ გაიგოს, კომპანია Greenway არ არის ვატყუარა კომპანია, არ არის ფეიკი საიტი და ის არის ნამდვილი სიმართლე, ნამდვილად შესაძლებელია ის ყველაფერი, რაც მე ვისაუბრე, რაზეც მე აქცენტი გავაკეთე და რაც არის კომპანია Greenway-ში შესაძლებელი, ეს ყველაფერი სრული სიმართლეა. უფრო დამაჯერებელი რომ გახდეს ეს ყველაფერი, რასაც მე ვსაუბრობ და რასაც თითოეული გრინვეილერი საუბრობს, ამაზე რომ დარწმუნდეთ, ამაში რომ დარწმუნდეთ, უნდა გაიაროთ რეგისტრაცია, უნდა მოხვიდეთ გრინვეიში და თავად დარწმუნდებით აი ამ სიტუაციის რეალობაში და აი ამ ნათქვამის რეალობაში. აბა წარმატებებს გისურვებთ ქალბატონებო, არა მარტო ქალბატონებო, ყველა ადამიანს უსურვებთ წარმატებას და ვინც გრინვეიში მოვა, დარწმუნებული იყავით, რომ წარმატება ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ აუცილებლად მოვა. თქვენი ნონა.